მეგობრებო, გამარჯობათ. ახალი რეცეპტი მომაწოდეს ესეთი ბლუდა საჭმის, ანუ სასმის უბრალოდ. ეს ყურის ჩაი. აი, ну, რაც დამჭა ჩაი. და ბატონო თემურმა მითხრა, რომ მაგ ჩაიში თუ შეურევთო ტყემალსო. ბატონ თემურ, არგი და არევა, ეს კომსი თმის, კომსი. იქნებ შერეული ჯობდეს. დიახ, ხო. აი ეს უყურეთ ტყემალი მითხრა, რომ არისო კარგიო და მეო გამოცდილი მაქო და იმის შემდეგ ვღერიო, ესე კარგათო რა. და შესაბამისად იმდან რამდენადაც მეც მინდა რომ ოდესმე კარგად ვიმღერო. აი ხარ უკაცრავად და ტყემალნარევი ჩაით. ბატონებო, მე არ ვიცი შეჩაიში, მაგრამ ხო ერთი კოვზი ტყემალი ნიორი კარგად უნდა კონდეს. ა ეგ ხელზე დასხმით. აბა თუ მაგარი ხარ ჩაიში, აი ჩაი და თემოს ეხა სვანი. აბა მე თუ გავკაჩავ ეხა. ცუდად ხო არა ხარ თემო? ცუდო. რავი, დაგელოდები ერთი 10 წუთი თუ გიდი ბატონო. ვა! ხო არ კარგი. თამაში შენ ადგილზე რო ვიყო? ჟავეთ კბილი, ჩინელებისაა, ხო? კისლა სვატკი. წარე და კბილი ერთად? არა, ჟავე და თბილი, რავე თბილი, ხო, კისას საწი. შემართა გითხრათ, შვენიერი კოქტეილი გამოვიდა. ბაჩო, შენ ხوار გაგისინჯავ შეფთხევით ესეთი და მაგათები ყავს თავი განევე გაწერეთიო. ბაჩო, გაგვიმარჯოს. აი ამ ემალნარევი, ვისაც ჩვენ არ მოწონვართ. იმათინ. ვისაც არ და ყოველს გაგვიმარჯოს. რა დაია. ტელეკომპანია ვარსკვლავები წარმოგიდგენთ. ვარსკვლავები წარმოგიდგენთ. წარმოგიდგენთ. ვარსკვლავები წარმოგიდგენთ. YouTube-ის და My Videos არხზე ჩემს საავტორო გადაცემას ორმაგი სახე. თემები, რომელზეც ხმამაღლა მხოლოდ აქ საუბრობ. ყველასგან განსხვავებულად და ყველასთვის გასაგებად. შოუ ბიზნესი, კულტურა, სოციალური სფერო, საქართველოს ათქო და მომავალს, ათქო და მომავალს. გამოიწერეთ ტელეკომპანია ვარსკვლავები YouTube-ზე და My Video G-ზე.